მოგესალმებით და დღეს მე გადავიღებ ვიდეოს რა მინდა გავაკეთო ამ ბოლო დროებში. ნუ არ ხერხდება გადაღება ვიდეოების, ნუ რო არ მოგწყინდეთ ვითამაშებ. იქნება პატარა ვიდეო, ნუ სანახო და საინფორმაციო ცუდი არ იქნება. ნუ მოკლედ, იქნება საინტერესო ფაქტებზე, ნუ ბოლო ვიდეოები მაგას ვაპირებ ეხლა ახლანდელი ვიდეოები მინდა, ნუ ბოლოში სადღაცას თებერვალის ან მარტის, არა, იანვარის ბოლოს, ან თებერვალის ბოლოსაც საერთოდაც მაგას ვიზამ, ნუ მოკლედ, ჯერ აი იქ შევიდეთ, ხო. თამაშებზეც შეიძლება გადავიღო ხოლმე, შეიძლება. თუ ძალიან კარგი იქნება, გადავიღებ ხოლმე. ნუ არ ვიცი რაზე გადავიღო. ხო. ნუ რა შეიძლება კიდე გადავიღოთ? შეიძლება გავცეთ პასუხები რამოდენიმე შეკითხვებზე. ნუ ამ ვიდეოზე თუ დაწერთ კომენტარებს, მე გავცემ. კომენტარები, ნუ თუ შეგვეძლება, ასლა რამოდენიმე 1000 გამომწერზე, ეგ უკვე რამეს შევასრულებ, ეგ აუცილებლად. მაგის გადაღება მინდა. თუ დავუშვათ 1000 გამომწერზე ვარ, ყველაზე პოპულარული კომენტარი, რას აღებული ლაიქი, ნუ კომენტარი, რომელიც აგროვებს ყველაზე ბევრ ლაიქს, რამოდენიმე 1000 გამომწერზე რო ავალ, ნუ შევასრულებ იმას, რასაც მომთხოვთ. ნუ ეგაც რა თქმა უნდა მომავალში, ძალიან მომავალში, თუ არ დამეზარება, ასე ვსწავლობ და არც ისეთი ადვილია, სიმართლე რო გითხრათ. ეს ყველაფერი სწავლა რამე რუმე. ნუ იმის თქმა მინდა, რომ ვიდეოები ეხლა ძალიან ხშირად გამოვა ხოლმე. ძალიან ხშირად, ანუ კვირაში ორჯერ, ან შეიძლება ყოველ დღეც კი. თუ ეს ვიდეოები უფრო ბევრ ნახვას ააგროვებს. ეს სტანდოფს, იმიტომ ვთამაშობ, რომ არ მოგბეზრდეთ ყურება და უბრალოდ ვიდეო არ გამოვიდეს. ხო. სხვა კიდე რა ვქნა? მეგობრებთან ერთად დავარეაქტებ ხოლმე ვიდეოებს, ოღონდ სათეზო ვიდეოებს არა. რატო? არ ვიცი, სათეზავო ვიდეოების დარეაქტება არ მინდა. ანუ არ მომწონს, თან სხვები სხვანაირად ხედავენ და შეიძლება არ იყოს. თანაც ცოტა თუ არ გქონდა ეს სახე, ანუ თუ არა ჩანხარ ხალხში ისე ძალიანაც, მაშინ არ გამოვა რამის გადაღება. მაგამდე დაგვჭირდება 1000 გამომწერი, კარგი ვიდეოების გადაღება თევზაობაზე საკმაოდ კარგი და მერე იქნება მშვენიერი. აი მერე რო დავდო, იქნება მშვენიერი. კიდე რა შეიძლება გაგიკეთდეს? ბევრ რამე შეიძლება. ამიტომ მხარს თუ დამიჭერთ ძალიან კარგი იქნება. ხო, თქვენ რას ფიქრობთ, ეგაც დაწერეთ კომენტარებში და რა გადავიღო ხოლმე ეგაც დაწერეთ. შეკითხვებიც შეგიძლიათ დაწერეთ. გავცემ ხოლმე პასუხებს.. ყველანაირად. რა შეიძლება გაკეთდეს არხისთვის კიდე? რაღაც არხი ერთი წლის გახდება. უკვე არ ვიცი რა გავაკეთო. ანუ ეგ უკვე შემდეგ წელს არხი როდესაც გახდება. ნუ დაბადების დღე აქვს როდის? არხს აქვს დაბადების დღე, მეც გავხსენე. თუ გამახსენება გაიქნება. თუ არა და ცუდი. მგონი, არა, მგონი არა. 14, არა, 14-ს არა, 10, 11 სექტემბერს. 11 სექტემბერს უკვე შევქმენი. 11-ში, არა, 11-ში არა. არა, 11-ში არა. 20-ში გავაკეთე და მერე აღარ ვდები, ანუ შეიქმნა არის, აი ვნახო შექმნას. როდესაც არის, ჩემი აზრით არის 20-ში. ნუ 20-ში რო იყოს დავამთხვევ. ნუ ვნახოთ. დაბადების დღის ან რამოდენიმე თვე რო გავა, იქ მინდა რომ გადავიღო რამე ავღრიშნო. ახალ წელს როცა წავალ სადმე დასასვენებლად, მაგასაც გადავიღებ მეგონა. რაღაცილა. უკან. ო. რა ფანძია? კაი, გავაგრძელოთ. ხო. ამ ხელსაც მოვრჩები. ო, თოფიკა დავაგდე ბიჭო. ხო და მერე უკვე დავწვევი დავიძინებ. ხო და აუცილებლად მირჩიეთ რა. რა ვქნა? ისე არ დამტოვოთ, რომ არაფერი არ გავაკეთო. YouTube შორთებსაც ვაპირებ. ბევრი YouTube შორთი უნდა დავდო, საკმაოდ. და ყველას კარგ დროს გისურვებთ კიდე. ასე რომ გადაგე მშვიდობებით ამით..